აპირებთ თუ არა არჩევნებზე წასვლას, ან რა განწყობა? არ ვაპირებ. აი რატომ არა? იმიტომ რომ რატო არა ვაპირებ და ვერ გავარკვიე ვის შეიძლება მივცე ხმა. ოცნება არა. ხაზარაძე არა. 36 არა. კიდე ვინა არ ვიცი სხვები. არ არის. იმიტომ რომ ვერ დავიდა ჩემამდე რომ ვის შეიძლება ენდო, არ გამოჩნდა არავინ. ახალგაზრდები რო იყვნენ კიდე ვიღაცა ცოტა ინიციატივიანი და ქონდეს რაღაცა, იგი კიდე შეიძლება მეფიქრა და ამიტომ რადგანაც ვერ ამოვარჩიე, ჩემ თავს ვერ დავივალდებულებ იმაზე, რომ ვინმეს მივცე ხმა. ასე თუ უნდობლობას რა განაპირობებს? ცხოვრების პირობები. მე პირადად ვარ პენსიონერი, რომელსაც მაქვს 350 ლარი პენსია და არ მკმარა კვებას თავი დაანებე. სახლში მყავს შვილი და კიდე იმისგან ჯანდაბას. იმიტომ რომ თავისთვის რომ მოაქვს, ჩემ თავისთვის რომ მოაქვს, ჩემთვისაც თავისთავად არის. მაგრამ აი წამალი ექიმი არ მკმარა და როგორ ვენდო, აი რა ვქნა? მივცე ისევ ისე ოცნებას ხმა? რომელმაც ამბობენ ვითარდება ეკონომიკა. ვაიმე, თქვენ ვერ ატყობთ თვითონ რა ვითარდება? მართლა შტერები ხო არა ვართ ხალხი, რომ ვერ ვიგრძნობთ რა ხდება. ზოგიერთისთვის კი. ვისაც მართლა ფულის შოულობს და იმათთვის კი, მაგრამ ჩვენთვის მე პირადად ვერაფერს ვერ ვგრძნობ. პირიქით, აი 350 ლარი რო ყოფილიყო 10 წლის წინ, კიდე შეიძლებოდა რაღაც გიარსება და აი ეხლა უკვე 350 ლარი არაფერი, 20 ლარს მოუმატებთო. თუ გინდა 200 მოუმატებ, მაინც არაფერი არ იქნება. ამიტომ იმედი არა მაქვს მე პირადად და რა ვქნა.